უნდა დამელოდოთ ორი წამით. საწახვედი. დღეს ძალიან გამიხარცხე. გამოცდეთ ჩააბარებს და მოვა. ეს სამალავიც აქვს. ის შეზღუდული არა. მოკლედ მოვიტანე ორი წიგნი. ორი წიგნი რატომ მოვიტანე იცით ალბათ. ნუ ხტებით. მოკლედ, ნუ საშენ მოგიტანე ალექსანდრე დიუმას დედოფალი მარგო. საინტერესოა. ოთარ მოგიტანეთ მერი შელის ფრანკენშტეინი. დედა? მოკლედ, ჯერ არ უნდა გახსნათ ეს, უბრალოდ მე თქვენ გაჩუქებთ ამ წიგნს და შიგნი დაუცილებლად არის ჩემი ავტოგრაფი. აჰა. მაგრამ ჯერ ნუ წაიკითხავთ ნურს თქვენ და მაყურებელს ბოლოს წაუკითხოთ, იმიტომ ამას მნიშვნელობა აქვს. და თუ რატომ გაჩუქეთ ახლა მე თქვენ ეს წიგნი, რატო არ უნდა გახსნათ ბოლომდე, რატომ უნდა წაიკითხოთ ამ კოდერზე? რა თქმა უნდა. არ ჩამოგხჭით, ჩვენს გვაქვს წიგნები და რეზერვა გასახსნა. აა, ჯერ მომეც ჩემი წიგნი თუ შეიძლება დიდი მადლობა, იმიტომ რომ დედოფალი მარგო ჩემს წიგნს ზე არ იყო აქამდე და აუცილებლად ჩემს დიდ ბიბლიოთეკას შეუერთდება. მეც მოვიტანე წიგნები, რა თქმა უნდა, ოჰერის მოთხრობები, რომელიც ჩვენთვის აი და მერე მოვიტანე. და ნელსონ მანდელა, რომელიც მითხრა რომ წაიკითხო და ეს რა თქმა უნდა არის შენი. ეს ყველაფერი მერე მოგვიანებით განაცხადო. მეც უცებ გეტყვით დიდი ორიგინალურობით არ გამორჩენ. მე მგონია რომ ვიქტორ ჰიუგოს კაცი რომელიც იცინის დიდი მადლობა გვიმპლენის ისტორია მოცა და უილიამ თეკერეი ამავების ბაზარი დიდი მადლობა. მოკლედ მაყურებელი ალბათ დაიბნა რა რატო გამცვალეთ ამდენი წიგნი ერთმანეთში და რო არ დაიბნეს ამისთვის მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი გიორგი კეკელიძე. მაგრამ ვატყობ გიორგის წიგნით მოდის. წიგნით მოდის გიორგი. გიორგი საჩუქრები მოგვიტანეთ. მაგრამ მე შევწვი და მეც ორი წიგნი მოვიტან და თქვენ სამი. გამინაცილებ. არა მშობს, გამინაცილებ გიორგი. გიორგი მოკლედ შედავისა. რაში არის საქმე, რა რატო გავაკეთეთ ეს ყველაფერი, მოგვიყევი. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე აქტიურად ჩაერთეთ და ადევით ამ ინიციატივას, რომელიც ხალე არ არის ორიგინალური, რომ თან სოფლიოში როგორც წიგნის დღეს აღნიშნავენ, ასევე აღნიშნავენ წიგნის ჩუქების დღეს, როგორც ერთ-ერთ ერთი მხრივ ყველაზე ჰუმანურ აქტს და მეორე მხრივ ძალიან გრძელვადიან საჩუქარსაც, იმიტომ რომ ყველა სხვა დანარჩენი საჩუქარი მეტნაკლებად ცდება და წიგნი არის ჩვენი მეხსიერების ნაწილი. ახლა 17 ფილოსოფოსობა რო არ დავიწყოთ აი ამ დილის ეთერში, სადაც ადამიანებს მაინც და მაინც შესაბამისი გაწყობა შეიძლება არ ქონდეთ. ყოველ შემთხვევაში წიგნი არის კარგი რამ, ამას ყველა ადასტურებს და რომ წიგნს ჭირდება შეხსენება თანამედროვე საზოგადოებაში, სწორედ ეს იყო ჩემი ინიციატივის მიზანიც და მიზეზიც. მე მგონია რომ 23 აპრილს თუ ბევრი ადამიანი შეახსენებს ერთმანეთს რომ წიგნი არსებობს, ან წიგნს აქვს გამსაზღვრელი როლი მართლა ჩვენი არსებობის ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ ხომ აი ამ ტექსტების ჯამი ვართ. აი აქ რო წიგნში პირველი ეწერა ფეხსკავსანი. აი აქ რო ვზივართ, ასე გვაცვია, ასე ვლაპარაკობთ, ეს არის წიგნების დამსახურება ყველა შემთხვევაში. გიორგი, თუ სწორად გავიგე, ეს არის თქვენი ინიციატივა. ეს არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი ინიციატივა, მაგრამ ეს არ არის კიდევ ერთხელ ამ რაღაც ორიგინალური ინიციატივა, იმიტომ რომ თელ სოფლიოში და მათ შორის საქართველოში ფრაგმენტულად ყოფილა მცდელობები, რომ წიგნები. კარგი, ეხლა მოდი მაყურებელს ავუხსნათ, როგორ უნდა მოვიქცეთ. გვაქვს წიგნი და რა ვშვებით მე? გვაქვს წიგნი და ვჩუქნი სხვას. ეს არის მარტივი ამბავი, მაგრამ ამავდროულად სასიამოვნო იქნება რომ სხვაც დაგვიბრუნებს რაღაც ტიპის საჩუქარს. მაგრამ როგორ გავავრცელოთ ეხლა ეს სოციალურ? ესე იგი, აი ამ წუთას. აი მაგათად გავცვალეთ დღეს და ყველა შეგვჭა საბოლჯამში ორ-ორი წიგნი. ორ-ორი წიგნი ეღონ სხვა და სხვა, რამდენად დაემთხვა გემოვნებებს არა. სხვა და სხვა და სხვა არის. კი ბატონო, მე ყოველ შემთხვევაში წიგნის შიდა პირველ გვერდზე მე ავუხსენი, რატომ ვაჩუქე ეს წიგნი. ესე იგი, პროცედურა არის უკიდურესად მარტივი, სოციალურ ქსელებს ყველა მოიხმარს და ამ ტიპის პროცედურების შესახებ ჩვენთვის არის ცნობილი დიდი წარმატებით. მოკლედ ჰეშტეგ აშუქე წიგნი შეგვიძლია დავწეროთ ჩვენს სოციალურ ქსელში, მე გამოვიწვიოთ მეგობრები. მოვნიშნოთ მეგობრები, მაგრამ არტოვებთ მარტო მონიშნვაზე, ხო? არტოვებთ მონიშნვაზე, მეტი კიდე რა უნდა უქნათ? და წიგნი, აი ესე მარტო მომიშნე. აა, წიგნი უნდა ვაჩუქოთ, მაგრამ იცით, საქმე ის არის, რომ რეალურად ჩვენ შეგვიძლია არ ვაჩუქოთ და მოვითხოვოთ კიდეც ასეთი გზამბლები. მაჩუქე წიგნი ამჟამად. მაჩუქე წიგნი #მაჩუქე წიგნი შეიძლება გაჩნდეს. აქ ჩვენ დიდი პრობლემები არა გვაქვს. მთავარია რომ წიგნი იყოს მეორე ნაწილი ამ შემთხვევაში, აი ამ #ისა და საბოლოო ჯამში მე მგონია რომ კარგი ამბავი გამო. როგორ ფიქრობ, აი მოლოდინი რა გაქვს? ჩვენ გვახსოვს იყო რაღაცა წლების წინ ესეთი დაუტოვე წიგნი, ანუ ტოვებდი და კი, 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 კი,
რამდენად გაამართლა იმ აქციამ და რამდენად იქნება იმ აქციამ გაამართლა, მაგრამ ის არ იყო ძელადიანად ჩაფიქრებული, რაც ეხება კონკრეტულად ამ ინიციატივას, მართლა დიდი გამოხმაურება მოყვა საზოგადოებაში, ძალიან ბევრი ჯგუფი ჩაერთეს, არ არის კომერციული პროექტი და ზოგიერთს ახან გამომცემლობებით შეგვიძლია დავანახოთ, თქვათ შეგვიძლია თქვათ ბიბლში ჩაერთო, ანაგრამა ჯგუფი ჩაერთო, მაგ ბევრი გამომცემლობა ჩაერთო, სამინისტრო ჩაერთო განათლების და ისინი აქტიურად ფიქრობენ საერთოდ რომ პარლამენტთან ერთად მოხდეს ინიციირება და ეს დღე ცხადი არა დასვენების დღეს იმ თუ უამრავი დასვენების დღე გვაქვს და ეს ამბავი არ არის ფლად სასიამოვნო, მაგრამ სიმბოლურ დღედ გამოცხადდეს და სამდახან კალენდრებშიც აღინიშნოს ხოლმე. მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო და აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ რომ ეს მიიღებს ტრადიციის სახეს და ქართველებს გვექნება ერთი საინტერესო დამატებითი დღე, რომელიც შეგვახსენებს კიდევ ერთხელ თორე ჩუქები შეგვიძლია დღეს აღესრულოს. ბაჭუკე წინდა ერთ-ერთი საინტერესო პუნქტი რაც მე მომეჩვენა არის ის რომ მნიშვნელოვანი რა როგორ უნდა დავუწეროთ ერთმანეთს შიგნით ავტოგრაფით. ესე იგი ავტოგრაფის დაწერა სხვანაირად შეიძლება, ჩვენ მოგძებნეთ ძველი ძალიან საინტერესო ავტოგრაფები, რომელთაგანაც ზოგი ცოტა წყევლასაც გავდა სხვათა შორის, იმიტომ რომ თუ ამ წიგს არ წაიკითხავ ასე და ასე დაგემართებაო. ზოგჯერ ერთი შეყვარებული მეორეს. მე გთავაზობთ რომ გიორგი ბოდიში, რადგან დრო გვაქვს ძალიან შეზღუდული, გთავაზობთ მგონი საინტერესო იქნება რომ გადავფურცლოთ ახლა ჩვენი წიგნები და ამოვიკითხოთ ვინ რა წინას არ გაფთხილებთ მე ექიმის კალიგრაფია მაქვს თუ ვერ გაიგებთ რა ეს ნიტრატს და რეცეპტულად აწერია რეცეპტულად აწერია ხო მე მაინტერესებს ძალიან რატომაც ჩქაგოდერძი მაგალითად ეს კონკრეტული წიგნი და მოდი წავიკითხავ ახლა ხო რა წიგნია ეს წიგნი არის დედოფალი მარგო ალექსანდრე ჯუმა და შეგიძლია არეძებო მიზეზი რატომაც გაჩუქე უბრალოდ დედოფალზია და ვიფიქრე მოგიხდებოდა გოდერძი სარწერა და კლასიკა ხო გოდერძი დიდი მადლობა უთა შენ რა დაგიწერა ჯერ გოდერძი მაჩუქა მე ფრანკენშტეინი გაჩუქე იმიტომ რომ ჩემი საყვარელი მწერალი და ნაწარმოებია და მინდოდა გქონოდა მადლობა გოდერძი ძალიან დიდი და ესეთი იყო ა და კონდეს თუ წაი. ეს დარწმუნებულია რომ წაკითხული მაქვს გიორგი. აა კარგი, ხა შეწაგოკით. მოკლედ მე ნუცამ წამწერა, ხო, ჯერ მაჩუკა ოგენის მოთხრობები. კი ბატონო, შენ მიხდები მეყურებელს ვთქრო, გოდერძი არის უკვე რამდენიმე თვეა დიპლომირებული რეჟისორი. ხო, და ჩემი განაცხადი. გადაიკითხე ოჰენრი და უყურე კადრებს, რომელსაც იმედს დავიტოვებ, რომ ეკრანზე აუცილებლად გადმოიტან. იმედია ამ სურვილს ამისრულებ და თუ ძალიან მთხოვს წითელ ხალიშაზე ოსკარის ასახება, შენთან ერთად გავივლი. დიდი ჩემი სურვილია ეს თანა. კარგი, ახლა კაცი რომელიც იცინის ოთარის წარწერა. არჩევ. ვაიმე დავიღებ. ნუ ციკო, შენ ჯერ კიდევ პატარა ხარ და ისტორიული გმირი დაგაინტერესებს. თან არასდროს ეცადო ბოროტების ბოროტების მარტო დამარცხება. ბოროტების მარტო დამარცხება. ჩვენ შენს გვერდით ვართ. ხო, ბოროტებას მარტო ვინამარცხებდა, გვიმპლენი ებრძოდა მარტო ბოროტებას და შენ არ ხარ მარტო. რა თქმა უნდა, მე ვბრძანავ ამას. ახლა შენ წაიკითხე უკვე ჩემი წარწერა. მე მაჩუკა ხასი ადამიანი რომელმაც შეცვალა მსოფლიო, ნელსონ მანდელა, ნუცა მაჩუკა ეს. არ მჭირდება Google-ი, ჩემმა მოხუცმა ყველაფერი იცის. ეს ჩემს დასაუბარი. უზადო მთხრობელო 18 ივლისს შევხვდებით. ეს მანდელას დაბადების დღეა. იმედია ეს წიგნი გამოგადგება და შენ არაჩვეულებრივად მოყოლილ ბიოგრაფიებს ესეც დაემატება. ზუსტად ვიცი, მასზე ბევრი იცი, მაგრამ მენდე ბევრი საინტერესოს ამოიკითხავ. მადლობა ნუცა. კი ბატონო და საბოლოოდ უილიამ თეკერი მაჩუკა. უილიამ თეკერის ამავების ბაზარი გაჩუქე მე შენ. ამავების ბაზარი. და თეია გოდერძი შენ უკვე პატიმცემულ ასახში ხარ და საუბრისას ყველა სიტყვას დაუყვირდი. ამაუთ არიბაზრო. ჩავწერე. ჩემ ციგნებს არა აქვს. არა აქვს. ამ შემთხვევაში წაწერები მოგიტანეთ საჩუქრები უცხოელებისთვის. ერთი ჩემი ციგნი არის ამ შემთხვევაში. გერმანიაში გამოცემული თომას ღაფები და მეორე კი ამაზე გაცილებით საინტერესო და მნიშვნელოვანი ციგნია. ტაო კლარჯეთი ინგლისურ ენაზე, რომელიც ამ შემთხვევაში ინგლისურ ენოვან მეგობრებს შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა გიორგი და კელიზი იყო ჩვენი სტუმარი და ვისაუბრეთ თემაზე. ჩუქოთ ერთმანეთს.